დღეს ძალიან ისეთ სამაყო დღეა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ არა მხოლოდ კახეთში და მთელი საქართველოს ფაქტობრივად აქ დგას და აი ნახავთ კიდეც ქუჩაში რა ხდება. ვაპროტესტებთ ხელისუფლების მიერ არაკონსტიტუციურ ქმედებებს. ხელისუფლება გადის კონსტიტუციური ჩარჩოებიდან, როდესაც ეს ქვეყანა გადაყავს ევროპული გზიდან. საქართველოს ხელისუფლება სამწუხაროდ დაადგა რუსეთის გზას და საქართველოსი უნდა რუსული კანონის მიღება, რომლის საშუალებასაც არ მივცემთ. ჩვენც, ჩემი ორგანიზაციაც, სხვა ორგანიზაციებიც გავაკეთეთ განცხადება, რომ ბოლომდე წინააღმდეგებით აი ამ კანონის მიღებას, იმიტომ რომ ეს არის კანონი, რომელიც არის დიდი რუსული კედელი ჩვენსა და ევროკავშირის შორის, რომელიც გვაშორებს დასავლურ სამყაროს და რუსეთთან გვტოვებს პირისპირ, სრულიად დაუცველებს ჩვენი მოკავშირეების გარეშე. ამიტომ მე მინდა რომ ეხა თქვენი ეთერით მივმართო ყველას, ახალგაზრდებს, უფროსებს, მშობლებს, მასწავლებლებს, სახში ყოფნის დრო არ არის. ახლა, იმიტომ რომ შეიძლება ამის შემდეგ უბრალოდ აღარაფერი აღარ იყოს, ახლა ჩვენ უბრალოდ წაგების და დამარცხების საშუალება არ გვაქვს, უფლება არ გვაქვს, იმიტომ რომ ქვეყანას ვკარგავთ და ამის მერე შეიძლება საერთოდ აღარაფერი აღარ იყოს. ამიტომ გთხოვთ, გამოდით, დაგვიდექით გვერდით, ეს კანონი უნდა ჩააგდოს ხელისუფლებამ.